საპარლამენტო არჩევნებში რეგისტრაციაზე განაცხადის შეტანისთვის პოლიტიკურ პარტიებს ვადა დღეს 18 საათამდე აქვთ. გუშინ დაახლოებით პირველი საათისთვის მართველი პარტია დარეგისტრირდა. რეგისტრაცია კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალმა პოლიტიკურმა სუბიექტებმაც გაიარეს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარ დეპუტატების კანდიდატებისა და პარტიული სიების წარდგენის ვადა ცესკოში 1 სექტემბერს იწურება. ცესკომ უკვე 20-მდე პარტია დაარეგისტრირა. Დღეს 6 საათზე იწურება განაცხადების შემოტანის ვადა იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომელთაც სურთ, რომ დარეგისტრირდნენ და მონაწილეობა მიიღონ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ბოლო მონაცემებით 40 პოლიტიკურ პარტიას აქვს შემოტანილი განაცხადი რეგისტრაციაზე, მათგან 17 პოლიტიკური პარტია არის უკვე დარეგისტრირებული. იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომლებიც არ არიან კვალიფიციური სუბიექტები და არ ყავთ წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში, მათ უნდა მოიტანონ მხარდამჭერთა სიები. Ამ სიების მოტანის ბოლო ვადა არის 15 აგვისტო, შესაბამისად ამ სიების შემოწმების შემდეგ ცესკომ იღებს გადაწყვეტილებას ამ პოლიტიკური პარტიების დარეგისტრირების თაობაზე. აჭარის უმაღლეს საარჩევნო კომისიაში ახალმა მემარჯვენებმა უმაღლეს საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის შესახებ განაცხადი შეიტანეს. უსკოში განაცხადების შეტანის ვადა დღეს საღამოს 6 საათზე იწურება. ამ დროისთვის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის შესახებ 14 პარტიის განაცხადია შესული. ჩვენ პოლიტიკური განცხადება იმის თაობაზე, რომ აპირებდით არჩევნებში მონაწილეობას საჭარის უმაღლეს საბჭოს, ისევე როგორც საქართველოს განცხადებული ჰქონდა, ჩვენ დახსახელებული ყავდა კანდიდატები მაჟორიტარების, ეხა იურიდიულად გავამყარეთ ასე ვთქვათ ჩვენი სურვილი, სურვილი იმისა, რომ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა.